მოგესალმებით მეგობრებო. მე დღეს გაჩვენებთ გემის ტურს. ჩვენ ვიხილავთ თუ როგორ გამოიყურება 2025 წელს აშენებული გემი. ეს გემი ორი თვისაა სულ რაღაც. გემი აშენებულია ჩინეთში, რომელსაც მე თვითონ ვესწრებოდი. როგორც უკვე იცით, ეს არის ჩვენი ხიდურა. ეს არის ჩვენი გემის საჯე. ყველა სართულს აქვს თავისი დამახასიათებელი ფერი. აი, წითელი, შემდეგი ფორთოხლის ფერი. სამწუხაროდ ქართულად ამავიწყდა. რო ქვია მაგ ფერს, შემახსენეთ საკითხოთ. შემდეგი არის ყვითელი, ასევე არის მწვანე და ლურჯი. ნახოთ აბა, ჩემი გაიტყა. ჩვენ სართულზევე არის აი სამრეცხაო, არის ოფიცრებისთვის ცალკე და რიგითებისთვის ცალკე. აი, ქვევით არის სარეცხი მანქანები, ზემოთ არის საშრობები. როდესაც საფეხურზე ამოდიხარ, ყველა სართულზე არის თავისი ჩამონათვალი სია, ილუსტრირებული თუ რა არის ამ სართულზე. ესეთი ჩამონათვალი ყველა სართულზე შეგხვდებათ მოკლედ რა. და ლამაზია ილუსტრირებული. ამ გემს რაც სხვა გემებისგან გამოარჩევს არის ეს რომ გვაქვს აი საუნა გვაქვს გემზე. ვნახოთ ეხლა ჩვენი შიდა სამზარეულო. ესეთია ჩვენი სამზარეულო. მოკლედ ეს არის ჩვენი პროდუქტების განყოფილება რა. აქ არის პროდუქტები, რომლებსაც არ ჭირდება სპეციალურ ტემპერატურაზე შენახვა და ჩვეულებრივ ოთახის ტემპერატურაზე ინახება რა. აქ ეს არის ხოსნეული. მაგრამ რა თქმა უნდა სხვა რაღაცეებიც ინახება, აი აქ არის ესე. აი. აი. საზამთრო. ნუ აქ კიდე რაღაცები. აი აქ არის ხორცი, აქ არის თევზი, მაგრამ შიგნით ძალიან სიცივეა და ვერ არ მაცვია თბილად. ესე გამოიყურება ჩვენი სასარდიო. აქ საჭმელები. აი, ვისაც სურვილი აქვს, შეუძლია ოკეანის ხედზე. ესე გამოიყურება ჩვენი ოფისი გემის, აქ ხდება სტუმრების მიღება. რაც ლამაზი და ყველაზე საინტერესოა ამ გემის კონცეფციიდან გამომდინარე, აი მაგალითად, ოფისი ხო არის, აი გემის ოფისი. აქ არის ხელის ჩამორთმა, ანუ სადაც შეთანხმებები, მოლაპარაკებები ხდება. აი ეს სასადილოს აი ესეთი ისა აქვს რა, დანაჩანგალი. ხო, ეს ჩვენი ისა, აი აქ კიბეებს ესეთი ისა. ეს სიგარეტის smoking room-ი, ესე გამოიყურება. ეს არის ჩვენი სარეკრეაციო ოთახი, სადაც არის PlayStation-ი 5, რომელიც ერთხელ უკვე სამწუხაროდ მოგპარეს პორტში ყოფნისას და კომპანიამ მეორე გამოგვიგზავნა. აქ არის ასევე ნარდი, ბანქოც, სადღაც შიგნითაა დამალული, გიტარა, მოკლედ რაღაცები რა რო გაერთოს. და აქვე არის კიდე, აი, სავარჯიშო. ესე გამოიყურება. აი, ძალიან დიდი ზომის თანამედროვე დატკურვილი, რომელსაც აქვს აი ესეთი ძალიან დიდი ტენისის მაგიდა, შეგიძლიათ ითამაშოთ თან ოკეანის ხედით დატკბეთ. ეს კი არის ჩვენი საავადმყოფო. ესეთია, ცოტა დასარაგებელია, მაგრამ არა უშავს. ეს არის გემის მაღაზია. ვნახოთ ეხა შიგნით რა გვაქვს. ესე გამოიყურება რა. ძალიან პატარაა მოკლედ რა. ამ გემზე არ ვიცი რატომ, მაგრამ პატარაა. ესე იგი,. ნახოთ უცებ რა გვაქვს რა. სიგარეტები. აქეთ თავის მოვლის საშუალებები, უალკოჰოლო ლუდი. აქეთ წვენები, ასევე ხილი და ჩიფსები. What else? აჰა, შოკოლადები, აი. აი მალბორო მეგობრებო, ესეთი შეფუთვით რა, ძალიან საინტერესო. კოლოფია რა, პატარა, ანუ პატარა სიგარეტის კოლოფს გავს. დღეისათვის სულ ეს იყო. არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ.